ეთერშია ხაზის რადიო. მოისმინეთ ამბები წარსულიდან. FM 94.7-ზე. ურადღება, ურადღება. ლაბარაკობს თბილისი. დღეს 1942 წლის 18 მარტია. გადმოიცემა უკანასკნელი ცნობები. საბჭოთა საინფორმაციო ბიუროსაგან. 17 მარტის განმავლობაში ჩვენი ჯარები ეწეოდნენ შედევით ბრძოლებს გერმანელ ფაშისტთა ჯარების წინააღმდეგ, ხოლო ფრონტის უკუპნებზე უკუაგდეს მტრის კონტრიერიშები და მას დიდი ზარალი მიაყენეს. ჩვენმა გემებმა ბარენცის ზღვაში ჩაძირეს მოწინააღმდეგის ორი ტრანსპორტი, ერთი ტრალერი და ერთი საღარაულო გემი, რომელთა საერთო წყალწყო 16,000 ტონას შეადგენს. საქართველოს რემედასის ცენტრალურმა კომიტეტმა მრავალი ძვირფასი საჩუქარი გაუგზავნა გმირი წითელი არმიის მებრძოლებს. ერთი ასეთი საჩუქარი მიიღეს ფრონტის ყირიმის უბანზე მოქმედმა ნამსადღორცნების მებრძოლებმა. ამ საჩუქრის მიღებამ მებრძოლებში სიხარული გამოიწვია. მათ თავიანთი აღფრთოვანება და სამშობლოსადმი გმირული თავდადების გრძნობები გამოხატეს საქართველოს რემედასის ცენტრალური კომიტეტისადმი გამოგზავნილ წერილში. და პირობა დადეს, რომ ყველაფერს გააკეთებენ დიდი მხედართ თავის ამხანაგ სტალინის ბრძანების შესასრულებლად, გერმანელი ოკუპანტების გასანადგურებლად. ცხაკაიას რაიონის საწარმოებში მრავალი გამოცდილი სპეციალისტი დაუბრუნდა თავის კვალიფიკაციას. MDS-ში სამუშაოდ მოვიდა ხუთი ძველი ტრაქტორისტი, მათ შორის ამხანაგი გულაია, რომელიც ბოლო ხანებში შოფრად მუშაობდა. ამხანაგი გულაია ამჟამად ყოველ დღე ხნავს 3.5 ჰექტარ მიწას, ნაცვლად გეგმით გათვალისწინებული 2.9 ჰექტრისა. ცხაკაიას რკინიგზის სადგურში სამუშაოდ დაბრუნდა 19 ძველი მუშა. ტვირთავი მუშა ამხანაგი წითლიძე, რომელიც პენსიაზე იმყოფებოდა, ამჟამად დღიურ ნორმებს 200% ასრულებს. დაბრუნებული სხვა ძველი მუშებიც ყოველ დღე 2-2 ნორმას ასრულებენ. მარჯანიშვილის თეატრმა მორიგ პრემიერად დადგა ლევან გოთუას პიესა მეფე ერეკლე, რომელმაც 1940 წელს დრამატულ ნაწარმოებთა საკავშირო კონკურსზე მიიღო წამახალისებელი პრემია. ეს პიესა მიზნად ისახავს მხატვრულად ასახოს ერეკლეს მეფობის ერთი პერიოდი, გვიჩვენოს ერეკლეს პოლიტიკური გამარჯვება რუსეთზე ორიენტაციის საკითხში. პიესა გაჟღენთილია სამშობლოს სიყვარულით და თავდადებით, რაც მაყურებელში პატრიოტულ გრძნობებს აღძრავს, მაგრამ ავტორის მიერ დაშვებულია ზოგიერთი შეცდომა. პიესის ერთ-ერთი მთავარი გმირი პაატა ბატონიშვილი იყო დასავლეთ ევროპაზე ორიენტირებული ტახტის მაძიებელი. პიესაში კი ნაჩვენებია, როგორც სამშობლოს კეთილდღეობისთვის მებრძოლი. საკმაოდ სისრულით არ არის ნაჩვენები ხალხის მასები. რეჟისორ ვახტანგ დავლიაშვილს დიდი სამუშაო შეუსრულებია, მაგრამ ზოგიერთ მასობრივ სცენაში გრძნობა არაორგანიზებულობა. სპექტაკლი გაჭიანურებულია. თუმცა ვფიქრობთ, ავტორი და თეატრი ამ ნაკლოვანებებს გამოასწორებენ. სპექტაკლი მაყურებელმა თბილად მიიღო. გადმოიცემოდა 1942 წლის 18 მარტის უკანასკნელი ცნობები.